უნდა მოუზილო. საჭმელი უნდა გავაკეთო, ჭურჭელი რომ რასაც მოდის დინარიდან მოდენილი წყალი, აი გლეხი ხალხი რომ წვალობს და იბძვის სული რომ ამოსტიან პირში. შაქრიანი ქალია, მივიდა წყალი უნდა მოვიტანოთ 25 და ამყოფის მე დღეში სუფთა წყალი უნდა გადავალო და ბაუშვებიანის ოჯახი მო პატარა ჩვილი ბაუშვები მყავს. იმას ხომ დეზინფექცია უნდა რამე ჩატაო და დავადება იმიზაა შემოსული. მიხვალ სავაკოფოებში მიიყვანდა ძვირი. მამის ფასს დიგიდებენ. გადაიხად რომ ავატყოფთან მოვიდეს პერსონალი ექიმი და მიხედოს. ისტი დაბინძურებული წყლების გამო. ჰაერი. ამ უნდა მივიტანო ახლა და საჭმენი უნდა გავუკეთო ბავშვი, რომელიც რომ ხელოვნურ კვებაზე მყავს და სუფთა წყალი იგი მივიტანო და დედამ თხილ ბავშვს აჭამოს ბოთლი საჭმენი. შევახლა აგეჭახლაც და მდგომარეობაში ნახე ბოდიში აგაც ერთი ვისაც უხელობა ქონდა ის გარდაიცვალა იმერა ამაზე ჩემ პურე ა ნელოდო უნდა ახაც არის დაპატარებული ნახევარი საათი უნდა ნელოდო ერთი ვეძო ალავს ნახევარი საათი ზუსტად 30 წელია წყალი არ გვაქვს ხო კვირდებიან მოგიყვანთო არჩევნები მუ რომ დამთავრდება მე არც ერთი არა ახლა არჩევნები არის მოახლოვებული უკვე ხო და კვირდებიან გავაკეთებთო მაგრამ არჩევნები უნდებიან რომ ხმა მივსცეთ და ხმას რომ მივსცემთ მე არავინ არაფერს აღარ ამბობს უკვე გაჩერდებიან ანუ წინ არჩევნებზეც იყო დაპირებები წინ არჩევნებზეც იმაზე წინ არჩევნებზეც მასე იყო დაპირებები მაგრამ შესრულება არა რამდენი წელი რაც კვირდებიან წყალს აქეთაგორის აქეთაგორის მთელი დაწურული წყალი მიდის მაგდინარეში და დინარიდან ამოყვანილი აქა ხალხი დაავადებულია კანის დაავადებებით და თასირამეებით ხან ზოგს მანქანა ყავს მე შვილი კი მყავს მაგრამ არა სამსახური გასულია გარეთ რამდენი ლიტრი бенზინი და იქიც გაჭვებულდოს რომ ჩაასხა ყოველდღიურად 0.50 ლიტრი არ გეყოფა პოსეს ვაკეთებ ახლა კამპოც ვაკეთებ იმას ხომ ბევრი რეცხვა უნდა საიდან ეს საქართველოს არ უნდა ქონდეს ოჯახს წყალი ელემენტარულად? წყლის პრობლემაზე ერთადერთი ვარიანტი იყო მაგარი ავტობანი რომ არის მაგერ ხიდის ქვეშ რომ მოძრები, ქალაქის წყალია მოსული. შეიძლებოდა მაგი რომ კეთდებოდა მაშინ წყლის გაკეთება მაგარი, მაგრამ რატომღაც წყალი გაგვთო თქვენო და არ გაგვიკეთეს დინარის წყალი. აი ეს ჯიბეში მამუ. და კილომეტრი შლანგი უნდა და მეტი არაფერი. სი ოჯახია დაახლოებით და არავის წყალია და ასე წყალს ვიზიდებით ხელით. ქალები გარუჩი რა ვიცი მიხელები დაგზელებული აქვს წყალის ძვაში. და დღეს მესამე რეისი მივდივარ გამბოდვარდეთ. მესამე რეისი. წყალი რა დავალე. ვითომ სხვა გვეშველება ვითომ რა მე შანსია. აჭარა წყალმანაცე იყო და წყალი არის. საქართველოსით მეამაყება მაგრამ ეს ჩვენ თავრობამ თუ ვინ ეს საქართველოს წააქცია და გაჭლაგნა არ ვიცი. მაინც ცხვენოდნენ ამ პარლამენტში რომ დაჯდებიან მაგრამ თვითონ მათი გინებიანი პარლამენტში თვითონ და მისი შემკურე საქართველოსი გამზდელი ხალხი და მომავალი თაობა იქნება. ბუშახელი ვინც არის ჯამრთელი ადამიანი ყველა გასულია ევროპაში. ყველა ახალგაზრდები ვისაც რომ შეუძლია ქვეყანა აშენოს, გააკეთოს, მომავალი შექმნას, მომავალ თაობას, ყველა გასულია ევროპაში. ქალები წასული მომლელად, ბავშვები აღარ იბადებიან, მის დაბადებულია უდედოებად იზრდებიან და მიდის ამნარი სიტუაცია რა, არეულობა, ქაოსი, ალბათ აწყობს, ალბათ კი არა აწყობს ამნარი სიტუაცია და ქაოსი დაიწყობა ცოტა ხანში ამიერ. ვეღარს მრავლდები ციკლიდანობა მეტია, ყოველდღე ტელევიზორში უყურებ რამოდენიმე ადამიანი იკლება, ყოველდღე ახალგაზრდები, გოგოები, ბიჭები გაუპატრულებები რასაკეთებენ, მარტო იმაზე ფიქრობენ, ფული საიდან შემოვდეს, საიდან მოდოხო მაგ შობელძაღლებმა ხალხი ამ ერთ ერთ შეგვაგო. მარშვილებისთვის ხარ ხო? ასე ავავსებ 20-25 ლიტრა ნაოპერაციები ხალი ვიძლი რომ სავარაუდოდ არ მაგარი მდგომარეობაში და ვიძიდა ვძიმეს რა გზა მაგრამ რამდენი ისი დავაკეთო მე
ქალაქიდან ქალაქზე ჰქონდა შეერთებული ადრე და კომუნისტების დროში. იქიდან ჰქონდა წალი და მას მერე სააკვაშვილმა მოგცა შლანგები. და გაგაიშვილებიდან ჩამეუყანეთ ღელის წყალი, დასალევად არ ვარგა. სახმარად კი დანდეი ბან ჭურჭელზე სარეცხი ასეთ. და დასალევ ქალაქიდან ზიდა. დასალევ წყალს ქალაქიდან ეზიდები. ხო, აგერ ბანკანაში ჩავაგდე ბოთლება მევდან ასე. იქიდან მოდის წყალი ბასეინში იმსება უშვებენ ერთჯერ დღეში. 2 საათობით. ბაკები და ამსო მატორ ჩართა მერე იქედან და დაკაჩო და წყალი ისე იხვარო და ამ გაწაბაციაში ვართ 30 წელი. და ეს წყალი რაც ახლა მოდის დღეში 1 საათი როგორც მითხრეს ხო დილით. ეს ყოფილი დღის განმავლობაში? იგმარო და რა დაქნა და ეკონომიით. აჰ. ვარგა ეს წყალი თქვა იგივე სარეცხე მანქანაში რომ გარეცხოთ? არ ვარგა. არ ვარგა, მაგრამ რა უქნათ და? სარეცი, დაჟე, სარეცხე მანქებსაც აფუჭებს. ო, რა უფუჭებს ხა? წყალმა და წიგვიღოს და სასირცო წყალი არ გვაქვს აგერ. აა, კიტრიშის წყალი მოდის და ვერ ჩადის ეს მოტორები ჭაბურღილი არ გააკეთეს, გავაკეთებდა და არ გვიკეთებენ ხა. არა, წყლის პრობლემა გვაქვს ჩვენ. დღეს იქნება, ხვალი იქნება და ვისი ბრალია რომ თქვენ ახლა წყალი არ გაქვთ? თავრობის და ვისი და იყოს და გამოყოფილია ფულიო, გავაკეთოთ და სამიდის გაცმარიც. თუ გაწვიმდა წყალი ვეკნე. რადგანაც დღეს წინ იყო ასე მოსული გიორგი ჭყონია აქ ამ დასახლებაში როგორც ვთქვით ხო, რომელიც არის კანდიდატი ქართული ოცნების. მაგერ გია ჭყონია, ხო? შეხვდით მას დაუსვით ეს შეკეთება. მე არ ვიყავს ახში აგერ მეზობლები შეხვდენიან და გავაკეთებდა და მაგრამ არ ვიცი რა. გერმანიიდან და ჩამოვიდეს მოხელეებიო, ეჭაბურღილის ისაო და 2-3 წელიწადშიო იქნებაო ნასოსები და იმიტომაც 2-3 წელიწადში გავა და მე მეყოლევადი. დასალევად უარგისი წყალია ძალიან. არ ვარგა. ხშირა თუ წვიმს ღრიე წყალია ნამდვილად. ხო და თუ წვიმ არ არის კი მოდის, მაგრამ მაინც რაღაც იქ ბაღში ჩასული წყალი მე არ მსიამოვნებს, არასასიამოვნოს უნიაკ რაღაცა და ვერ ვსარგებლო. აი ამოსაღები ეგერ ჭახრაგი გაუქმდა, ახლა ჭახრაგი მქონდა თუ არა, ჭაგ მეზობელს და მეზობლიდან ქალაქიდან შვილები მიზიდავენ ბოთლებით ბათუმიდანაც, სოფლიდანაც, ქალაქიდან მოგვაქვს წყალი და ვსვამთ. დაპირებები არის, პირდებია რომ წყალს მოგიყვანთო. რამდენი ხანია? პირდებიან წელს შარშანს აკეთ პირდებიან და რა ვიცი მოდის კვირიკიდან წყალი მოდის უკვე იქნებაო და ნახოთ როდის იქნება. დაპირებები არის. აა წინა წლებში არ მოუწია დაპირება თქვა? წინა წლებში მოგცენდიახ და წელსაც ამბობენ რომ მოდის წყალი. 3 წლის წინ 4 წლის წინ წინ არჩევნებზე არ მოუწია ეს დაპირება? დაპირება ყოველთვისა ყველაფრის. რომელიც არ სრულდება. ვიცი ნახოთ. ფასე კრანს მოუშვე. აკა და დამკეთა. არ დაიღვაროს წყალი. ამ ბაქს მოუშვე ფაგე. მორთული მაქს. აი წყალი აივსება ჩავკეტა. ასე ლამაზად. სულ ცოტა-ცოტა მოდის, ჩავკეტავ და სიო. დაკები გვაქვს დადგული. მარტო გვაქვს დილით რო ავავსებთ, მესამე დილას უნდა ავავსოთ კიდე და მესამე დილამდე რას მოყოფაჩვი მაიწყარი. არანაირად წყალი არ ყოფს. ძალიან გთხოვთ, დაგმეხმარებით. თუ დაგმეხმარებით ძალიან კარგი იქნება. უწყლოდ ვართ. თელეღამე დღეში ეჯერ რომ გამოუშვებ მეორე დღეს დილამდე. რაც არის ეს თვითონა წყალი ყოფნის, არც ისე ვაი თვითონა დღეს ვერ ავავსე მაგალთ. დღეს დილას რო ავავსე წყალი, ხო? ზეგე დილას უნდა ავავსო. მეორე დღეს ხვას აქვს, რიგრიგობის გვაქვს წყალი. ვეი, სოფელსაც არ ყოფნის წყალი არანაირი. ყოფნის წყალი. და წყალია მაგი თქვენ გონიათ? ჭაობი, ბინძური. ჩაინებს როგორ ვეცხავ, არ ვიცი და ამალოში როგორ ვიბარ. ძალიან ცუდი წყალი გვაქვს, ძალიან. ცაცხა ტყიდან მოჰყავს ეთი იმისი, ვარა? მომდინარე კაი წყალია იქ, მაგრამ აქ ჩამოსლამდი? არაგვარებენ და როგორ მოგვარდება? არაგვარებენ როგორ მოგვარდება? ალს მოგიყვანთო. არის. შეკვირდებით, პირობა მოგხდეს, რომ დაგიკეთებდა. კაი ბაწრილია. ძალიან კაი ვიციანა, ჩვენი სოფელია. მეზობლესაც სინათლეც უკეთა და წყალიც მიყვანა. ხო და ახლა არჩევნებიც მოსიახლოებულია. არჩევნებში ხმა მოგვეცი თუ ამბობენ? ეს გიორგი ჭყონია უკვე კანდიდატია ქართული ოცნების ქობულეთიდან. იმსახურებს ხარდაჭერას თქვენ როგორ? თუ კარგი ბიჭი, რატო არ მოგვარა ეს პრობლემა, რომ სასმელი წყალი თქვენ გქონდეთ? არანაირად აიბრუნებს. აქამდე არ იცოდა მაგას.
კი მთავდე რაღაცა რაღაცა თუ და კი არ მთავდე. როგორ არის ცოტა იმ დასახლებაში სადაც ცხოვრობს გიორგი ჭყონი, იქაც პრობლემაა სასმენი წყალი. იქ ახლა კეთდება. გერმანელები ეხმარებიან. გერმანელების დახმარება. და გერმანელების და ევროპელების წინამდებ არის ის პარტია, რომელშიც გიორგი ჭყონია. და გიორგი ჭყონიეს მხარეს კეთდება ახლა წყალი და აქ არაფერი არ კეთდება. და კარგი ბიჭი როგორ არის რო აგვიხსნათ? კარგი ბიჭია, ჩემი ბიჭი მის სამუშაოდა. მოაწევს არჩევნები აფუთუნდებიან მომხრისმჩემავდებიან ხმას რომ წაიღებენ მერე ვსი ყველა გაჩუმდება ახლა იყვნენ მოსულები ამ პერიოდში იყვნენ აბარა ახლა ვინ იყო მოსული მაჭყონი აიყო კიდე ვინები იყვნენ საო მოსულები იყვნენ მაგ დაფირდნენ ყველანაირად გავაკეთებდო მაგრამ ნახოთ ამგებელი ყოლია არ ვიცი რა იქნება ეხლა რა გითხრათ მე გიორგი ჭყონია შეკვეთა გავაკეთებ თუ მაგრამ რა ვიცი აბა ჯერათ რო ეს დაპირება შესრულდება ამ შეხოს გიორგი ჭყონა და მე ნამდვილად არ ჯერათ არ ვიცი ამდენი წელია გვატყუებენ და წელს და გააკეთონ და აი 24 წელი აქვარ და წყალი არ დამინახია სულ ანქანით ვეზიდები ეს არის უპასუხისმგებლობა და უყურადღებობა პატრონობა ერთის აი გედარავით სულ პირდებიან არჩევნები მოაღწევს და პირდებიან მე არაფერი არა არავისი იმედი აღარ მოგწევ ანუ აღარ გჯერათ ხელისუფლების არა არავისი აღარ გჯერა ნახოთ აღარ გჯერა არავის რა რა გამოდის მაშინ რა ზიარი ორიენტებული ხელისუფლება რომელიც უნდა იყოს ხალხის სამსახურში ხო ისინი ხელფას იღებენ სწორედ იმიტომ რომ გადაჭრენ პრობლემები თქმა უნდა ხელფას იღებენ მაგრამ ჩვენ არავინ არაფერს არ გვაძლევს წყალი მაინც მოხდება რა თქმა უნდა ხელფასი და ან დახმარება რა არ მჭირდება ნაღდა მაგენის მაგრამ წყალი კი მჭირდება მოგიდა ცეცხლაძე ქართულეთების კოორდინატორი ხო და ეხლა თქვენ ამბობთ რომ უკვე არის გამოცხადებული ტენდერი ამ თუნდაც არ ვიყო ქართულეთების კოორდინატორი მე ამ სოფელში დიდი წვლილი მაქვს შეტანილი და კიდე შევიტან გამოცხადებულია უკვე ტენდერი ანუ გაქვს ტენდერის ნომერი მაგალითად რა ვერ შევიტან აა მაგას თქვენ რატო აკონტროლებთ კითხოს მე ტენდერი საჯაროა ტენდერი ხარ არის საიდუმლო შედი ნახავ ხო კარგად და გაერკვევი რა დანამდე არჩევნები დავწერ დამდო თარს არის გამოცხადებული ეს ტენდერი რა თანხაზია გამოცხადებული? ახლა თანხაზუსა ტენდერი უყურე, პროექტი არაა ჯერ მეთქი, პროექტია საკითხები და ტენდერი გამოცხადდება მერე. ხოლო ტენდერი არ არის გამოცხადებული? ჯერ არა გამოცხადებული. მაგრამ საქმის კურსი არიან მეთქი თვითონ კელი. ეხლა რა გარანტია აქვს ამ მოქალაქეებს რომ ნამდვილად შესრულდება ეს საპირე? მე გარანტიას. მასე გარანტია ქართულესებმა აკამისაძლო გასწრების გამოცხადება. მე უნდა გელაპარაკებინა. ხო, ქართულესების კოორდინატორი ხარ. ქართულესებმა ადამიანებს ზანეჯერმე დაპირდა და შეუსრულა პირობა, რომ წყალი ექნება. ქართულოცემამ დაპირდა ხო მე კიდე გიხსნი არავის ადვოკატი არ ვარ ქართულოცემამ დაპირდა დაპირდა მე პირადად მოვიდანე მოსახლეობა გზის მოწესრიგება რომელიც რავის საცეც სოფელში არა უნდა ერიგზა ეს დროებით მოგვარებული აქვს გრაფიკით მიეწოდება წყალი რომელიც სათავე გასაკეთებს რომ შევთანხმდეთ მოსახლეობასა რომელიც ორი წალ ჭაბურღილზე ვარ შეთანხმებული აგლა ასე უცებ აგლა ასე გამოიტანო და უთხრა მოსახლეობას დაპირდე რომ ხვალვე იქნება ეს ასე არ ხდება რა ამას თავისი პროცედურებია ანუ ხედავთ თუ არა ამაში ამ ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხს რომ ამდენი წელი მან ვერ მოაგვარა წყლის პრობლემა სოფელში როგორ ხდება ახლა ენდროულად ახლა მე არავის ადვოკატად კი არ გამოვიდა უკვე რა ხდება ამ ხელისუფლებამ ის შევძელეთ იმდენი გავაკეთეთ რომ იყო გზის პრობლემა. პირველი გზის პრობლემა წყალი მეტნაკლებად გრაფიკით მიეწოდება. არა ეს საკმარის მოსახლეობისთვის ეს საკმარისი არა. გამიგე? რაც მართლა ჭირდება პირველში წყალი. აქ დაიწყო ეტაპობრივად გზის მოწესრიგება, მერე გზი გაზის პირველი გაზი შემოვიდა ქალაქში. აყანე წყავს ხელისუფლება, იმიტომ რომ მან მოაგვაროს პრობლემები. არ მეთახმები. ასე დაგისვან კითხავს ოპოზიციამ, რატო არ შეიტანა ხელისუფლებაში განაცხადი, რომ ამ სოფელს უჭირს პირადად. ხო ამბობ შენ რომ ეს ნაბზონი მაქვს მეთქი კიდე გიხსნე. ანუ დაპირებები რომ არ შესრულდა ამ სოფელში, ვიცი? ხელისუფლების რაღაცა შევთანხმდი, ჩაწერე. ამასა ვინ არის პასუხი? მოდი აღარ რაღაცა 100-იანი მილი შემოვიტანე და მოდი 50-იანი, ის 100-იანი მილი რო ჩაგვედვა ის 100-იანი მილი ეს ხალი იქნებოდა უცხოეთ. ვაბრალოთ ახლა ძინა ხელისუფლებას, ვაბრალოთ ხევანზე ხელისუფლება. ისეთ კითხვებს ამბობ რომ ინტრიგანი კაცი თუ არ ახარ მაგ კითხვებს არ დაუსვა. ერთი ისე. ხო, აგერ არ არის დასალები. რა წყალი? არის ფაქტი. არის ფაქტი. არის დასალები წყალის სოფელში. სიო, ჩაიწერე? დიახ. შე წაბზანდი კაცო. ხო, რა თქვა რატო წყვეთ მე საწარმოებზე? მე არ წყვეთ. როგორ საჯარო სივცეში? ინტრიგნობას.
ინტრიგნობას აკეთებ ინტრიგნობა რატო აკითხობის ინტრიგნობა რატო აკითხობის ეს დაფინანსებითი ჟურნალისტი ხარ კერძოდ მოღვაწეობ საქმიანობას და ინტრიგნობა აბა ჟურნალისტი რომელია ვისაც ქართული ოცნება ინტრიგნობის სიტყვისა შენ თუ წუხდები მე გაქცემ აბა ჟურნალისტი ვინ არის ინტრიგნობ და სოფელში გინდა ხალხი განააწყო იმის პირისპირ და სიგლახით რო ის რაც კეთება სოფლისა აღარ გაკეთდება. აგენს რატო ერთი გააკეთებს ეს ბოლომდე ხალხი? მე ამის ამერ. მე ვაგობს იმან. რატო იმ დროსაც გაპირება იყო ახესული ამ დროსაც გაპირება იყო. და პირდა კონკრეტულად მინდა. ხანე ძილიანმა კაგე გადიფინა ნახე ფუნდამენტები გამოღებულია. ასაგები მაშინ. ამასაც იხმაროს არქივანი აბა ის რომ გამაგას არქივანი. რა ის? გლეხი ხალხი შეიძლება და დამთავრე. მე საერთოდ აღარ გაქცემო გაზე ბაზოკი. არჩევნების დროს რომ მოადა გეიღვიძე. არა, დავალებოთ ამ არჩევნებს ავი რა. არჩევნებით ნოი. აბა რაზეთი მანამდე რა თქმა უნდა. რატომ არ მომდი მანამდე? რატომ არ მომდია და არ ხავს არ უყურებს რისკიში. არჩევნების დროს რომ დადიან, არჩევნები ხომ მოდის? არა. რომ ხმამის, მაშინ სკამების ნიბძია. და მაშინ ეკითხენ ამსაც რომ გვეხავს. მანამდე ერთი ვინმე გადმოხედა რამეში ამ ხალხს? გეკითხე. ხალხ ეს უჭირს, მე კი აბა რა ისინი გეკითხები რომ ამბობ რა ის ნაპარაკო. ის რომ წყალი წყლის რომ მოგვარდებოდა რამდენჯერ მოგისმენია თქვენ დაპირება ამის შესახებ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან თქვენ რამოდენიმე მოგისმენია რატომ არ ამბობთ ხო